Sloveniaში ჩატარებული ევროპის ჩემპიონატი ქართველი მშვილდოსნებისთვის წარმატებული გამოდგა. 18 მეტრიან დისტანციაზე გამართულ ქალთა ტურნირზე საქართველოს ნაკრებმა ვერცხლის ორი მედალი მოიპოვა. პირად პირველობაში მეორე ადგილზე ხათუნა ნარიმანიძე გავიდა, გუნდურ ჩათვლაში კი საქართველოს ნაკრები ფინალში გერმანიასთან დამარცხდა. საქართველოს მშვილდოსან ქალთა ნაკრების შემადგენლობაში ნარიმანიძის გარდა სლოვენიაში გამართულ ტურნირზე ქრისტინე ესებუამ და იულია ლობჟანიძე მიასპარეზეს. ძალიან გახარებულები ვართ, ძალიან ამაყები ვართ, იმიტომ რომ პირველი შემთხვევა არის პირადში, პირადად მე ხათუნა ნარიმანიძემ ავიღე ვერცხლის მედალი ევროპის ჩემპიონატზე. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება. როცა ყავს ჩვენ ოლიმპიური ჩემპიონი შულდოსნობაში და ყველა ესეთი სპორტსმენები, მნიშვნელოვანია ამ სპორტის სახეობის განვითარება.